ჟიგია. ნო. ბიჭო, რა უნდა გკითხო, იცი? სექსზე ფიქრი ცუდია, ბიჭო. მოისმინე ხა ჯგუას დაგარიგებ წამოწობი იცხოვრებ ახლა იცი ჩემი ამბავი. ცუდი არის მხოლოდ ორ შემთხვევაში. აბა რა შემთხვევა? ერთი როცა ფიქრებში მარტო სექსი გაქვს და მეორე მარტო სექსი რო გაქვს ფიქრებში. მოდი, დაჯექი, აგე დაჯექი. მე დაჯექი, მოდი დავკაცე. რა კაი სახლი ქონია, ბიჭო, მაგარი კაცო. მაგარი. მაგარი, ბიჭო, იმ ვაფშე მაგარი. ხვატი და იგი რო არის, იგანა. წამოდი, აგე სუფთა ჰაერზე, ბიჭო. და აღარ იყარ. იო, ეს სოფელი, ჩემი კი არ არის, ამი ეს ნაზიგიას დედული არის და მაგიტომ მე ვიყვანე ცოლად მეთქი ზვიტებში მოყობა ეს. არ მოусმენთ ამას ჩემო ბატონო. მირთვით და ახლავე მოვალ მეც. რა მაინტერესებს იცი? ეს ნაზიკია შენ სიყვარულით მოიყვანე, სიყვარულით? მე ვაჯერ ჩედო. აბა ლატარიას გვარ მე ვიგებდი, შეუჯახა. ხო? ისე ხარ შენ წეღან ლატარია რო ვთქვი? რა მაინტერესებს იცი? არაფერი არ მომიგია მე ლატარიაში, გამიგე? ვაფშე საერთოდ არაფერი არ მომიგია, აბა. რა არა და ბიჭო რა არის, იცი, რა არის? ეს ლატარია ხო? მიგრულია კაცო. მიგრული გვარია ნამეტანი, აბა. მითხარი რის მოგებას აპირებ? ან რა გინდა რომელი გვერდი გაფეცე ყველაფერს? ბიჭო სულ ნატრობ რომ ან მანქანა მოვიგო გაიგე? ან მოვიგო ისა რა ქვია სახლი. იყო ჯანდაბა ფული იყოს თუ კიდე მოვიგო, მაგრამ ვერ ვიგებ ვერაფერს. ბილეთებს ყოველ ყიდულობ, ლატარიის ბილეთებს. ლატარიის ბილეთებს? არა, არ მიყიდი. მოდი გარისკენ იყიდე, იქნება გადაიგო ისე გაგიჭირდება. აიგო. ხო. მიდი აიგო ღვინო მომიდა, ღვინო ჯავა, ღილება ღვინო. ახლავე ჩემო სიცოცხლე მოგიტან კი. რა კაი ხაჭაპური ცოდნია, ბიჭო, ამ ნაზიგიას. მე მეოთხეს უბერავ უტევ ახლა მაგრამ. შეგენაცვალე, გაძო, ვინ გიტყვის მაგას, მეოთხე კი არა, მეშვიდე გოვრა, შეგარ ჭამე ვენი. გავგიჟდი ბიჭო. გავგიჟდი შენ იცი რა არის გაგიჟება? რა დაგემართა ჯერ? მაგარი ყოფილა ეს იმერული ხაჭაპური, ვაფშე მაგარი. აღიარე ხო ბოლო-ბოლო? აღიარე. მე რა მეგონა იცი, მე მეგონა რომ მეგრული იყო პირველი, გამიგე, მაგრამ დავიწყდი რომ იმერულია მეორე. კი. ეი ბიჭო, რა ხარ შენ? რა გინდა შენ არ მომშერები ხარ მე? აგე რა. უიმე დამეწვა ხელი. მე მივიდა. ხაჭაპური მირთვით. აი მე გადავიღებ ამას, მიყვარს მე მაგარია ეს. ესე ვიღებ და ახლავე მოვალ. მაგარია, მაგარი. შეგენაცვალე, გალო, მიდი ღვინო არ არის თქვა, გითხარი და მომიტანე ღვინოს და. კი, დამავიწყდა შენ ხელში. მოვალ ახლავე მიჯებო, მიდი თქვენ, მიდი უმაგუნე. მოდი მერე. შეგენაცვალე. ბიჭო, რა მაგარი ყოფილა ეს იმერული პულმანელი რა? მაგარი ყოფილა ვაფშე. რა იყო, აფერი იქცევი, რა იყო შენ? ხუთაში გამნერი პულმანელი არ გიჭამია არსა? რამდენიც გინდა იმდენი მიჭამია კაცო, ეს რა არის, მაგრამ მაგარი ყოფილა. კი. კი, ხუთაში რო გიჭამია? ხუთაში იმერეთი არა ამერე? მაგარია. კონგოს ეკუთვნის თუ იმას კამბოჯას. იცი მე რას ფიქრობ ახლა? მე ახლა ისე გავაკეთებ აქ საქმეს გამიგე, რომ ხვალაც აქ ვიპურმანილოთ ჩვენ მე და შენ. კი, მაცადე? რას იზამ ამნე? რას ქვია ბიჭო, ვიზამ კი არა მეგრელი ვარ მე, აბა რისი მეგრელი ვარ მე ეს თუ არ გავაკეთებ, მაცადე. მოვიდნენ ჯერ ესენი. აბა რა მშობით ვიკები? კი მე ერთი მე ჩემო ბატონო ბაჟე. დედა ბაჟია ესო, დედა. კი, მირთვით. გიჟდები ბიჭო ამ იმერულ იმაზე ბაჟეზე. არა მეგრული მაგარია, მაგრამ იმერულზე გიჟდები საერთოდ გამიგე? მაგრამ ეს წინადრის არის კარგი. ხვალ გამოგვადგება ეს კარგი იქნება ხვალისთვის, კი. თქვენ მოგიკვდეთ ჩემი თავი. ხვალ გასვენებაში მივდივართ და არ ვიქნებით. სატირალში? ხო, სატირალში აგერ მეზობელი გარდეიცვალა. სატირალი და ჩემო ჭიჭა მას ემითხრა. თქვენ ძალიან გიყვართ საცივი თურმე და აგერ რა დღე წინადრის არის თურმე მაგარი, ხო? აბა ამის ენაზე გეტყვით ახლა, ამის ენაზე. ხო, რა ხარ ვინც ხარ? არა, აბა მაგარი მყავს. არ უნდა ახლა გვეჭგვეჭი აქ შენი და მიდი რაც გაგითხარი ის მომიტანე ღვინო გამეილია ხო ხედავ რო აღარ არის. გევიგე ქალო მე რო არ არის და სმაკედა კი არა ჩემ უკან დადექი და არ გესანიშნი ამ ჩემალებ ხო გამართავეს კაცი ბიჭო თქვენ ჭამეთ დუღას და დალიეთ ნამ რა მოხდა? ეძილობას გუმაჭოს მე ამოთ მე ხვალ კი არა დღეს მოგვაგინე დედის ქანა ამას ხაჭაპური წავიღოთ ხაჭაპური. ამ და გაწყვეტ ეს კლასი ხდება. გამო. გამიდი. გამოვიდე, ცი გვაგინე, ცი. წამო, ჩვენ წამო. ჯიჯიგი. ბიჭო, გინდა ჩემ ბიზნესში რო ჩაგთო? აუ შენ გენაცვალე მე. აი რა ჯიგარი ხარ. ბაზარი არ არის ძმაო. ხო და თავს არ დავზოგავ ყველაფერს გავაკეთებ, რაბარაც საჭიროა ძმაო და მოგევახა კი იცი 50 50. მე იცი, კაცო, მე იცი, ერთი ჭამე, ეს ლაპარაკობ შენ. ბიზნესი ჩემია და 70% მე არ უნდა მქონდეს? კი ბატონო, მასე იყო ძმაო 70%, შენ 70 მე. შენ მოდი მათემატიკის მასწავლებელი. ბიჭო, მომისმინე ერთი ხე მინდოდა ისე შერინახვა, რა და აგარ მოგრიბოთ ეუბნის ისე, რა ქვია, კაცები და ეგ ბიჭები და უთხრათ, შევიტანოთ, დავწეროთ განცხადება თუ რაც ხარ წერ მაგას. და აგერ სტადიონი გავაკეთებიათ, რაც ხარ იქენა, ბიჭო, მოუშვებ რომ გეერთონ და იგი და მოლამაზდება თან მოუშვების გეერთობენ და კაია რა. მე ამ წერალი ვარ თუ რა ვარ, მე რა ვიცი. მე რა გვინდა ბიჭო, ჩერჩეტობ რაღაცეებს რა. ახლა იქან რო გააკეთებიო ის სტადიონი მაგას შენ. ებოშები შეეყრებიან ერთერი სამეზობლოს ბოშები იქან და იქნება ხიზიხოსი და ჭიჭყინი და ისა და დომინოს თამაში არ გაცლიან. აქანე პივის დალევას და იმე და ატყლება ერთი ამა გაანებეთ ავი იყოს რაც რა. მე ვჩერჩეტობ ბიჭო, კიდე რა ვამართელა ბოჟიალობ რაც ხა სამხელა კაცი ბიჭო. რა ბიჭო. ბოშები უნდა გეერთონ და ჭიჭყინი უნდა იყოს და მაგე ის ხმაური აბა. აბა იგია, კაი მე 8 წლის ბავშვი რო ყავს და სეგას თამაშობს, ეგერ ჩაწუცკული? თამაშობს, ხო რა არ იგებს, მე თამაშობს და ითამაშობს. მე თამაში რანაირი დღეს მე იგებს სხვას აღებ, მე დაგხდება გული. აი, გამანებე თავი ამ ამიშალან ერთ გაუმარჯოს. ძაღლი დავკარგე და ხო არ შეგინიშნიათ სადმე, ა? რანაირი ძაღლი, რა ძაღლი? რანაირი ძაღლია, რა მონადირე ძაღლია, საბელია ყელზე, ისე მაგარი მოსიყვარულე ძაღლია. სახლში როცა ვარ მოვახანხელებს მილოკავს, ღამე საბანი თუ გადამძვრა მოდის მისწორებს, გადაყოლილია ჩემზე. ბიჭო, შენ მაგას ისეყვარები ხარ, მაგის საბერძნეთში წევიდე. და რაღაცა გამოგიგზავ. რაღაცა გამოგიგზავ, ისე დაზურზურდობ საგარა ვარ, რა ვიცი ახლა. ბიჭო, რა ქვია რა? ჩორნა. ჩორნა რატო შავია? არა, იპარავს. შავია, ხო და მაგირო ქვია. ბიჭო, ძაღლზე გამახსენდა. ზაურიას რო ძაღლი ყავდა, ხო გახსოვს? აუ, ძმაო, რა უნდა ძაღლი იყო. სანამ არ დამავიზნე. სანადიროდ რომ მიდიოდა, ბიჭო, მე ერთხელ ვახდი მაგას რა. სანადიროდ რომ მიდიოდა. მოკლედ, ასე ხო გააკეთებდა სტოიკას, რო იგრძნობდა ყნოსვით, რო იგანამ მწყერია, რო დეელოდებოდა ჯერ ზაურიას. რომ მევიდოდა ზაურია ფეხს აწევდა, იგი აქეთ აწევდა ასე ფეხს. და ზაურია შეუნებოდა იქედან უგვარი აქეთ წერია. სასაული ძაღლი იყო, ძმაო, რა ვიცი. ნიჭიერი ძაღლი იყო, ძმაო. ვერ ლაპარაკობდა, თორე ყველაფერი იცოდა. რა ვიცი, რა ძაღლები ნახდათ არ მიყვირს რა. ჩემიც მაგარი ძაღლია, რავი, რასაც ვეუბნები აკეთებს ყველაფერს. შუქი აანთე, ჩააგვრე, წყალი მომიტანე. იმნაირი მაგარი ძაღლია, ჩამოუწერდი სიას, პარკს მივცემდი, ფულს მივცემდი, მიდიოდა მაღაზიაში და მოქონდა პროდუქტი. შენ მოვისმინე ჩემო ძმაკაცო, აგერ. მაგ ზაღს აქ არა ყველა იზევ შენ. შენ რა დახასიათებას მოუყეთი ახლა მაგ ზაღს საჯარო ბიბლიოთეკაში იქნება მაგა. უნის ბიბლიოთეკაში არ ეძიო, პატარა ბიბლიოთეკაში რა. ის საჯარო ჩამოვიდა, აიდე და აფსოს. ძაღლზე რომ ვლაპარაკობ, ჩემი ძაღლი რომ არ წარმომიდგეს თვალწინ, უჯო არა მინდა რა ძაღლი მყავდა უჯო. აა, მიგემახსოვს მე. რა ძაღლი? ჯიში? ხო. კავკასიური პუდელი. კავკასიური პუდელი სად ვიაგები, რანაირი ჯიში? ბიჭო, არის გვაქვს სუფთა სისხლის, მამა ყავდა კავკასიური რაღაცი და დედა პუდელი. საოცარი ძაღლი იყო, და საწყალი აცხონა მაგრაგული დავწყვიტა რა. ბიჭო, რა მოკლა მაგი რა? იმპაქტი. აა, ეგ არის. ისე ხო იყო უნივერსალური ძაღლი, ბიჭო, მაგარი ყველანაირი. მე ერთი ნაკლი მაინც ქონდა ბიჭო. რა ქონდა? ჩუსტება. მე მაგი ნაკლია, პირიქით, კაია ეს. კაი არის შესაძლო მოგიტანს, აბა სხვის ჩუსტები მოქონდა. თან ზომა მაინც დავტყე, შეოჯახაზირებულო, ხანდიდი რომ ხამბადარად. ვისია, ბიჭო, ის ძაღლი, ვისია? ვიღაცის ძაღლმა წეღან დამიკვინა სიდედრე, ბიჭო, შემიჭამა, გინაღამ, ქალი გამეისვა. სად იყო? სად? რა ძაღლია? შავი ხო არა, ყელზე აქვს საბელი, მონადირე. ხო, ჩემია და გეხვეწები, არ ინერვიულო, მე ავანაზღაურებ, უმკურნალებ შენ სიდედს, არაა პრობლემა. წამოდი მანახე გზა. არ მინდა, ბიჭი, არა, შენი ანაზღაურება, არაფერი არ მინდა. მომხიდე, მაგ ძაღლი მეტი არ მინდა, რა თქმა უნდა. შენ არ ჭირდება, იგი მე რო ჭირდება ის. რა იად მოყირო, მე გავზარდე ლეკვობიდან, მიყვარს ბოლშევი, გამორიცხული, წამო მანახე სად არის. გასაგებია, შენ რო გაზარდე, წამო განახებ, კაცო, ასე არ დაგალაპარაკებ. ახლა გადმოფორმები, მე გადმოვიფორმებ. არ მინდა, ბოლო-ბოლო ლეკვებს გაჩუქებ იმისას, თუ გინდა, მაგის მაგნაირი იქნება. ბიჭო, ედავა, რას გავრიგა გაბაბის ძული იქნება, პატარა გამხვილოთ. აუ ბიჭიკია, ბიჭო გეძებდი ახლა სიმონ მეთქვი ვინც უნდა უთხრა თქვა რა. წეღან ბიჭო მარშრუტკაში ტიპს რა საათი ეკეთა მაჯაზე გამოვშტერდი სიმონ. რა იყო, რამ დაგაგიჟა ასე კაცო? რა საათი ეკეთა? რა განაახებ აგერ, აა? რა ვარი? არა, მე მგონი რა. მობძანდით. შეიძლება ექიმო. დიახ, მობძანდით ბატონო. გამარჯობათ. გამარჯობა, მობძანდ, დაბძანდ. აბა, გისმენთ. ექიმო, რაღაცა პრობლემა მაქვს და ისიც არ ვიცი საიდან დავიწყო. თავიდან დაიწყო? კი ბატონო. მე დავიბადე იმერეთის ერთ კოპწია ქალაქში. მამა ჩემი გახდათ ავტოინჟინერი, ატეკაში მუშაობდა. ღმერთო ნათელში მიმყოფე მისი თავი. დედა დიასახლის იყო, სამი შვილი გავზარდა. მოიცათ ერთ წამი. ესე თავიდან არა. პრობლემის ირგვლივ ვისაუბრებთ. პრობლემასთან დაკავშირებით. თავიდან დაიწყო. აი, ისიც არ ვიცი როგორ გითხრათ ექიმო. მოკლედ მე და ჩემ ქმარს ურთიერთობა აღარ გვაქვს. გაგვიფუჭდა. და ჩემთან რატომ მოხვდით? დავტუქსო? არა, არ უნდა დატუქსოთ. თქვენ იქნებ რაღაც გვიშველოთ პროფესიულად. მითხარით, რაშია საქმე? მითხარით. უფრო კონკრეტულად. აი მე დედა, რაშია საქმე და აი როგორ გითხრათ, ურთიერთობა აღარ შეგვიძლია. ვა. ადრე კარგად იყო ყველაფერი. ახალგაზრდობაში გადასარევი ექი. კარგით. ხო. რამდენი ხანია რაც ის დაემართა? ასე ერთი თვე იქნება, კი, ერთი თვე. ეს კარგია. ხო. კარგით. მოკლედ დიდი ხანი თუ არ არის ეს კაია. ხო. რას ვიჟამთ იცით? მე ახლა თქვენ წამლებს გამოგიწერთ. დიახ. მიუტანე თქვენს მეუღლეს. დიახ. და ერთი კვირის შემდეგ უნდა მოვიდეს. ერთი კვირის შემდეგ. დიახ. ერთი წამით. აჰა. თქვენ გაგახარათ ღმერთმა ექიმო. ეს ასე სამჯერ დღეში მიიღოს. კარგით. კაი ბატონო. კარგით. მიუტანეთ ეს. დედა. აფთიაქში. მათ მე დიდი მადლობა ექიმო. მადლობას. ახლავე გადაგიხდით, იმიტომ რომ იქნება გამოგვისწორდეს ურთიერთობა რა უღრმესი მადლობა ექიმო. მე გპირდები თქვენ ბატონო რომ ეს ისეთი წამლები გამოუწერე, რომ ისე დაღლილი იქნებით მოსვლასაც ვერ მოახერხებთ. მე დედა თქვენ გაგახარათ ღმერთმა ექიმო. დიდი მადლობა ექიმო. კარგად ჩანდებოდით. თქვენ გეიხარეთ. კარგად იყავით, კარგად იყავით. მადლობა. ეს ხო შევალსე. მობძანდით. შეიძლება ექიმო. მობძანდით. გაბრძანდით. გამარჯობათ. გამარჯობათ. აბა, გისმენთ. ექიმო, მე აქ თქვენთან ერთი კვირის წინ ვიყავი. ქმრის თაობაზე რომ გესაუბრეთ, იქნებ გაიხსენოთ. წამალიც გამატანეთ. აა, გიცადით, კი. კი. აბა, როგორაა საქმე ახლა მითხარ? თავიდან ყველაფერი კარგად იყო, ექიმო. გამოსწორდა ყველაფერი, მაგრამ სამწუხაროდ გარდაიცვალა ჩემი მეუღლე. ეს ლაპარაკი? კი. ვიზიარებ. ძალიან რთული ამბავია და ჩემთან რატომ მობრძანდით? რატომ ავედი ექიმო და კუბოს თავსახურს ვერ ვაფარებთ და იქნება რამეში გამოგვადგეთ და წამობრძანდეთ და დაგვეხმაროთ. ა? გასაკუთრებულად. ბიჭო, მეჯიგია, რას ვიხსენებდი, იცი ხა შენს თუ გახსოვს, გეგახსოვს. იგი, რა ქვია, ადრე ტუალეტებში გაზეთებს რო ხმარობდნენ, გაზეთებს. რა ვარ, შენც მიტო იყო, ზოგიერთს 13 ტვინი ქონდა, ვიდრე თავში. აი, შენ. და ბიჭო, რა ხელა მქონია წნევა. იშველეთ ვიღაცამ. ვიშველეთ თუ არა. თქვენ რო დაგჭირდეთ, შველა. მე რომ მოკვდეთ, ჩემ ფეხებს გიშველით მერე. აი, რა შეცვლილია პირენია შენაბი. ვიშველეთ, აიდე და. ვიშველეთ ხალხი არ ხართ კაცო? რა ხდება, ბიჭო? აი. რა ხდება, ბიჭო? აი, ბიჭო, ეგ მიგონე შენი ხმა, ბიჭო. ბიჭო, გეიგონებდი, მე მიგონია, ბიჭო. დავლიე, ბიჭო, გუშინ დავლიე და გონია გვდები დღეს. მე ბიჭო, მაგი არის ლოგიკურია, ნორმალურია მაგ სიტუაცია. ბიჭო, რო გადავა, რა, ნორმალური რო გადავრე, ბიჭო. უი, ბიჭო, მართლა რო გადავრე, ბიჭო. აბა გუშინ რო მოკდარიყავი და დღეს დაგელია, ეგ იქნებოდა ნორმალი. აუ, ჯიჯიგია 15 წელი მაქვს მკვლელობის გამო მოხდილი და მეორე 15-ზე ნუ გამიშვებ შენს გამო დაურეგე სასწრაფოს, ვაიმე კაი, კაი, ნუ შენ რა ხან სიკვდილი დაამურე, სასწრაფოს კი არა, თუ გინდა სახანძროს დაურე. გაზის დამშროლი ვერ გინდა რომ მემოყვანო. დაურეგე ბიჭო სასწრაფოს. მანტანა. კაცი ჩუმად იყავი ხარ შემაშინათ ხალხი. ალო. 112-ია? ესე იგი კაცი გვიკვდება ეგეთ და სასწრაფოდ გვინდა სასწრაფო. მოგაბავიძახო. კი ბატონო. რა ვიცი ხო, რა ჭირს, რა ვიცი, რა სიკვდილია და რა ვიცი მე გვიკვდება. თუ დაგვაფასებთ გაგვეხარდება ძალიან. კი ბატონო, ანტუშა კაკაურძის 10-ა. დიახ. კარგით, გელოდებით. გეისვე, დიახა, დავრეგე აგერ სასწრაფოში. ალე ბავლენ? გამოძახებაზე არიან გასულები. მოკლავენ იმას, ვის ხელთან არიან და მოგხედავენ შენ. შენას არ დაგივიწყე. დღეს ახლა თუ გადავრჩი, 6 კვირაში გადაგიხდი. 40 გადაგიხდი. ნუ ეშინია, გადარჩევი შენ. გაზრაბო. ეს შეხედე. ესე მართლა სასწრაფო, მომზადე. აბა, პაციენტი რომ არ ხარ. პაციენტი თუ გამეიშნობა მექი. აი. ეს არის. აი. ეს არის პაციენტი, კაცო? კი. მე-13 მოვდივარ ამ კვირაში თქვენ გენაცვალეთ ამასა და აბონემენტი ხო არა გაქვთ თქვენ ამ სასწრაფოში გამოგებთ. აბა ბატონო შებო. მიდი თქვენ დამელოდეთ გარე და მივხედავ ამას. აუ ექიმო გეხვეწები რა დაესწრები რა შეგენაცვალე ევან მიყვარს კაცი რა. რა დაესწრები აქ კი არ ჯობია რომ ეს კაცი. მიდი მიბძანეთ და ასე ყველას რომ ვაყურებიო, მე ჩემი ხელობა და ვასწავლო, მთელ ქუთაისს მოუნდება მერე ისა რა ქვია მაგას. ექიმობა. კაი, აგერ მეგელობი, აგერ მიმოწრავე მე. მიდით, მიბძანეთ. დაგჭირდეს. გამზადით აქედან. რო დაგჭირდეს რამე. რო დაგჭირდეს. მომისმინეთ. რამე რო დაგჭირდეს. გადით აქედან. გადი კაცო აქედან მოშოდი აქ. მოუნდა ახლა ამასაც ექიმა. აი მე ექიმა რაც მალე მიშვერი. ის მალე. მაცადეთ ერთი წამი და ცოტა ვიზამო. აი ვიშვერი ექიმა. ერთი წამით მაცადეთ ბატონო, გავხსნით და გიშველით ამას კაცო რა იყო ეს? რა კი რატო არ მიდი 2-0. დიახ, რა მინდა იცი? შირის უფალი ვერ აღარ ხო? მე ვარ კაცო. პლოცკო მომეცი რა. პლოცკო? პლოცკო მე აგერ ამ წუთში აგერ რა. ა ექიმ. აი რა არ ელოდეთ ერთი წამით კაცო. ე ახლა ექიმი კაცი ხარ რომ მოდიხარ პლოცკო რომ მქონდა დავანტყობ. რა რა მინდა იცი? დიახ. ატვიორკა. ატვიორკა, კი ბატონო, კი ექიმ ამ წუთში აგერ. აგერ ა? აგერ ატვიორკა, მეორე მხარეს გადმოგვირე ფიგურია, აქეთ კარგი, კაი, კაი. დედა ბიჭო რა გავხდე? ტვინის გადაჭერაც დაჭირდა, ბიჭო ამ გაჭირვა. არ არის მართლა კარგად საქმე. ბიჭო, გელა მინდა ან ის მე რა ქვია მაგას? გელა არ არის. ჩაქუჩი, მომეცი ჩაქუჩი, მომეცი ჩაქუჩი. ახლა ვექნი. ჩაქუჩი. იზელეთ რა ხო? კაია, კაი. დედა ჩაქუჩი რა თუნა? მოჭრის ტიას გასასხალებ თავზე. რა ხდება? დრელი მინდა. დავიღუპე დრელი მომეცი. დრელი არა გვაქვს, გეკიმო რა მინდა? დრელი კაცო, იქ რემონტს აკეთებ თუ რა რა. ვერ გავხსენი ეს და ჩანდა და თუ არა მე ვიღეც. ისე რა ქვია მაგას? ინსტრუმენტები, თუ არა მე ვიღე. რა ფარ უშევ ამას? ის შევდგე. არ უნდა წიხლი კარგი დაგენა. დრელი თუ არ ქონდა, გასი დაგები, აი ის დრელი ბიჭო, მოდი. გადი დაგენა გარე. ება ბიჭო, მოდი, აგერ დამიყვალ ეკიმო. აი ჩემო ბიჭო. ვაი შე და მე რომ ეკავა დღეს დილას ხელში. ახლა რა მოუხევ მაგარი კიდო. ჯიჯიგია, მომისმინე ბიჭო. ნაზიკია რამდენი ხნის ცოლია შენი და ხელი რატო არ მოაწერე? რატო არ მოაწერე? შეხედე ბიჭო, დაუკვირდე ახლა ლოგიკას. ხელი რომ მოაწერო და მერე ქალებში რო გავძვრე, ღალატში ჩემი. რა ახლა არ გეთვლება მაგი ღალატში? ახლა კასტინგი ქვია ბიჭო, მაგას კასტინგი. შენ ვერ გამოვაგზე ხარ რა? რა ქენი შენ რო ხარ წამოგინარული მაქანა რა ქენი? გამიმზადე ის დასაცმელი და ის. გავამზადე. პერანგი გაგიუთავე. კარადაშია ფეხსაცმელები გაგიწმიდე ჩემო ბატონო, მაგრამ მაშინდელივით ისევე გვიან უნდა მოხვიდე, ხო? რა იყო, ქალ არ წავსულა, შეოჯახა შენები, გე, აი ეგ. ვალერიას დაბადების დღე, დღეს ცოტა შემაგვიანდება თავისთავად რა. გასაღები წეიღე და კარებზე ბრახაბრუხი არ ატეხო. ვიძინებ. რა თვითა, ხალ გასაღები. ვალერიას დაბადების დღეა, თუ არ გითხარი, მაგას წერს რანაირი ღვინო აქვს თუ ის რო დავლე იმას პირდაპირ ამოყვები მეშვიდე სართულამდე გისოს. ვიზდალია ნახევარი არ შეიძლება. მოდი აქ. აი მანქანით არ წეეთრე. ტაქსით მობრძანდი და გამეიძახე ტაქსი, მაგრამ ტაქსის მძღოლს სახლში ნუ კი ამეიყვან და განსხვავებულებს ნუ კი დაალევიე. იმ საწოდავს დღესაც ლიშენია. მერე რა იყო მითხარი ლიშენია როა. მართალია პრავა დაკარგა, მაგრამ ჩემი სახით რა ძმა კაცი შეიძინა, იმას რატო არ აღნიშნა? ხო, ასე არის ზუსტადაც, კი. კი, მაგრამ მოდი. რა გინდა, ხოლო რო არ გადამავლებიე წყალი რა? კი, მაგრამ ეს ძმაკაცები რო ქეიფობთ. არ შეიძლება ცოლები რო დაგვპატიჟოთ. მოისმინე ქალო. გისმინე. სუფრაზე საერთოდ რო დაждდები ქართულ სუფრაზე ერთ-ერთი პირველი საფუძველი ორი მშვიდობის. მერე? მე ახლა წარმოიდგინე, ყველა რო ცოლებით ვიყო იქ და ცოლები რო ასისწინებენ ენას და გადმოგდეულ ჩაველა რო ხდენ ახაში. რანაირი მშვიდობა იქნება სუბრაზე. კაი ერთი, კაი ერთი. გადავივლებ წყალს, ხო შეიძლება ჩემს სახლში წყალი რო გადავივლებ. მიბრძანდი. წასასვლელი ვარ, გეუბნები რა. დილიდან დაგიწყებს აქ წიბილკივილს ატეხავს ერთ ამბავს. ყველას დაბადების დღეზე რავა უნდა იაროს. არა, ტყუილი უთხარი რამე. რა წესი ეს მარტო სიარული. არა, წაგეყვანე მეც, რა იქნებოდა? შინ დაიეთ ცეცხლი. უჯიშო კაცი. ეს ვიღა მევიდა ნეტა. ხუთი ხალე. მობრძანდი. გამარჯობა. რა ვახარ? კარგად, მობრძანდი, აგე რავა. მოდი. შემოდი აგე. სადა, გოგო, შენ იქ ვარ? აგე რა, აბანოში შევიდა რა. ეს წუთია. დაჯექი, აგე, კაცო, რა ვადამგა? არა, ქვევით ჩავდიოდით. გიჟაძე დომინოს სათამაშოთ და მეთქი მას ვთქვა, კიდე ჩამოევა მაგის ხო? ახლა შევიდა და მაგ ხო იცი რომ 2 საათიანი აბანოში, რა ვიცი როდის გამოვა. დაჯექი, მანამდე აგე ყავას მოგიდუღებ, დაჯექი. არა, კაი, წევედი, კაი. მე იცადი ახლა არ წახვიდე, შენ რა ი? წევედი. მაგრამ რა ზიგია, რა უნდა გითხრა იცი? ხო მშვიდობა მაქვს. კი, კაცო და იგი მაინც არ გამოახლა 2 საათი, ხო? ხო. აქანაც არავინ არ აახლა. გოგო. ხო. რა იყო ბიჭო? მოდი მაგოცნი ახლა მე შენ ლოღაზე და ასლანიანს მოცე. ჩემს რა იყო გოგო? შენ ხო არ გადარეულ ხარ ბიჭო? გოგო, მაინც არავინ არ მიყურებს, აქ არ აი ახლა გაჩერდი. აბანოში ეგერ ქმარს აბა გამევიდე. გაჩერდი, გოგო, ასლანიანს მოვცემ და. ახლა არ მინდა ასლანი წადი. რა არ გინდა, გოგო, ასლანიანს მოვცემ და არავინ არ მიყურებს, რა ხდება? კაი, არ დევეცი. მოდი, აგეთ, მოდი, გაგოც. მიცა, ჯერ მომეცებს ეგრე. რა იყო, არ მედობი სიტყვაზე, ა? ჩქარა გამევიდა. მე რა დაგემართა ახლა? რა მოხდა? რა მოხდა? კაი, ახლა წადი. ჩქარა, წადი, ახლა გამევიდა. კაი, გადი. მოგივიდა რა მე? გადი. კიდე შემოგივლი მე რა? კაი. რა ვარი ასლარიანი დევი ბიჭ. ერთ კოცნაში შინ გაგახარა ღმერთმა. ვინ იყო ხალო რო ჩამეიღო კარელი? ვინ იქნებოდა ახლა? ვინ იყო? შენი ძმაკაცი ბიჭიკია. ბიჭიკია მაგას უხმა თავი ის. ხო. უი მაგას დღეს ხელფასის დღეა, მაგას და ის ასლარიანი ქონდა ზაღებული შენ ხო არ მოუტანებ შენ. ხელფასი? ასლარიანი ქონდა ჩემი ვალი. ხო, აგე, გამიგავ, აგე. მომეცი, აგე, აი მაგას გოუხმა თავი. აი. შენ მისი ბიჭიკი. ბიჭო, შენ ხარჭვიანი ბიჭი, ეხლა უნდა გკითხო ახლა შენ რაც ადამიანის გამრავლებისთვის რა არის საჭირო? რა არის საჭირო და გაყოფა. რა ჩემი გამრავლებისთვის გაყოფა რანაირად არის საჭირო? რა არის და სოლს თუ არ გოუყავი ხელფასი, ჩემ ფეხებს გამრავლდები, გე? ეი, შენ მოი.